PMG პირდაპირ უცხო ინვესტიციების ჩამონათვალში მეორე კვარტალში ენერგეტიკის სექტორი დაწინაურდა. ამ დარგმა 8 მილიონი დოლარი მიიღო, რომელი კომპანიები გამოირჩევიან აქტიურობით და როგორ აფასებენ ენერგეტიკოსების საინვესტიციო გარემოს ქვეყანაში. ამას ჩვენ ჟურნალისტი დავით ჯალაღონია გაგვაცნობს. დავით, აღმოჩნდება. მოგესალმებით. რომელმა კომპანიებმა მიიღეს მონაწილეობა 8 მილიონიანი ინვესტიციის მოგროვებაში, ამის გასარკვევა ჩვენ საქსტატს მიმართეთ და ინფორმაციას საქმის კურსის მთავარ გამოშვებაში გაგაცნობთ. ფაქტია, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში თუ პირველ 6 თვეს ერთმანეთ შევადარებთ, ნახავთ, რომ 2018 წელი FDI-ის თვალსაზრისით ენერგეტიკაში ყველაზე აქტიურია, მაგრამ როგორც ჩანს, არა ჰიდროენერგეტიკაში, რადგან ამ მიმართულებით პრობლემები ისევ რჩება. ჩვენ განახლებადი ენერგიების ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს ვესაუბრეთ, გიორგი აბრამიშვილი, ისევ როგორც მთელი დარგი განახლებადი ენერგიების შესახებ ახალ კანონს და საკანონმდებლო პირობებს ელოდება, რაც ინვესტორებისთვის სამომავლო გეგმებზე გადაწყვეტილებების მისაღებად საჭიროა. როგორც აბრამიშვილი ამბობს, კერძო სექტორს ეკონომიკის სამინისტრო რომ უკვე გააცნო კანონ პროექტი, სადაც კონკრეტულ თამაშის წესებზე საუბარი არ არის. დეტალები კანონქვემდებარე აქტებში იქნება გაწერილი, რისთვისაც სამინისტროს ორწლიანი დედლაინი აქვს. კერძო სექტორის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ეს დრო ენერგეტიკის განვითარების სასარგებლოდ არ იმუშავებს. სერიოზული დარტყმა იქნება სექტორისათვის, იმიტომ რომ სამი წლის თავზე მე სანამ ჩვენ კიდევ ვთქვათ, უკვე როცა გვეწოდინება, ვთქვათ, როგორ ვახერხებთ ამას და რა კუთხით ეხმარება სახელმწიფო. ჩვენ მე სანამ ახალ პროექტებს მოვიზიდავთ, მოვიძევთ, სანამ ინვესტორებს მოვიზიდავთ, რაღაც ერთი ორი წელი არის, ვთქვათ, მოსამზადებელი პერიოდი, როგაივლის, მე კიდევ მშენებლობის პერიოდი რაღაც 3 წელი, ანუ უხეშად რომ დავიღოთ, რაღაც 8 წლის თავზე გვქნება პირველი გაშვებული ჰესი დღევანდელი დღიდან. კერძო სექტორის საპასუხოდ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გიორგი ჩიქოვანი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ მართალია განახლებადი ენერგიების შესახებ კანონთან ერთად კანონქვემდებარე აქტების დასაწერად მთავრობას ორწლიანი ვადა აქვს, მაგრამ სამინისტრო ეცდება ეს ყველაფერი უფრო სწრაფად დაასრულოს. შეიძლება ესენი ორ დღეში დაწერო, მაგრამ ამის გააზრება, განერგვა, გავრცელება ხალხში და გატრენინგება საკმაოდ დიდროს მოითხოვს და ეს არის მაქსიმუმები აღებული. ჩვენ რა თქმა უნდა შევეცდებით რო რა შეიძლება მალებსაც, მაგრამ იმიტომ რომ არ დავარგულოთ რაღაც დათქმული ვადები წინასწარ, რაღაც ვიღებთ ამ იმას, რა ქვია, გზელ პერიოდს, სწორედ ფიქრობთ, რომ ეს ბევრად მალე გაკეთდება, იმიტომ რომ პრინციპების ზონეზე გავლილი ვართ. საკანონმდებლო გარემოს თავი რომ დავანებოთ, ენერგეტიკოსი გია არაბიძე აღნიშნავს, რომ ჰიდროელექტროსადგურების პროექტების დროულად განხორციელებას ხელს საზოგადოებრივი განწყობებიც უშლის. ყველაფერზე პროტესტი არ შეიძლება, ყველაფერს გაპროტესტება არ შეიძლება. სადღაც მეგავატ ნახევრიანი ერთმაგატიანი სადგური რომ დამუშავდეს ჩამონადენზე, იქაც წელი გამოსვლები, ასე რომ ჩვენ მთავრობა ცოტა სერიოზული მუშაობა მოუწევს მოსახლეობას და რომ ახსნა განმარტებები, ინფორმაცია მიაწოდოს, რომ ჩვენ თუ ესეთი ტემპით გაგზელდა საქართველოში მოხმარება, მას ვერ მიყვება გენერაციის სიმძლავრეების ზრდა და ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები შეგვექმნება ელექტრო მომარაგების საკითხში. ძალიან მივიწყეთ ხუდონის საკითხი. ხუდონი აუცილებელი, აუცილებელზე აუცილებელია. ძალიან სერიოზულად არის სამუშაო ენგურთან, ჰიდრომააკუმულირებელი სადგურისთან დაკავშირებით. ხუდონ ჰესზე ახალი ჯერ ისევ არაფერია, ინგურ ჰესს რაც ეხება ჰიდრომააკუმულირებელი სადგურის აშენება ამ ეტაპზე დღის წესრიგში არ დგას, ახლა მისი რეაბილიტაციის ჯერია, თუმცა როგორც უკვე იცით, ინგურ ჰესის გვირაბის განახლება 2020 წლამდე გადაიდო. ბექა. მადლობა, დავიჯალაღონია.